უცხოეთის მთავარი ამბები ბაშარ ასადის რეჟიმზე დასავლეთის ქვეყნების ზეწოლა გრძელდება. საერთაშორისო საზოგადოებამ სოფელ ჰულაში მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი მკვლელობა ერთხმად დაგმო. გაროს უშიშრობის საბჭო სირიის ხელისუფლებას სამხედრო ძალადობის დაუყოვნებლივ შეწყვეტისკენ მოუწოდებს. ვითარების ადგილზე გასასნობად სირიაში გაეროს სპეციალური წარმომადგენელი კოფი ანანი იმყოფება. Kofi Annan'ı Damaskos'ı Gairos'a da Arap'ta Ligi'z Mşuidobiz Despani'z Egidi Çavida. Vizit'iz Mizan'ı Zaladobi Şes Açereblat Gairos Samşuidobo Gegmi'z Amokmedeba. Sirii'z Xelis Uplebam Krizis'iz Mşuidobiyan'ı Gzit Mosaguareblat Kmedit'in Abici'i Unda Gadadgaz. Es Motsodeba Eheba Qoyelas Visac Iyarağı Ukaviya Xelşi. Auzilebeliya Şesruldes Gairos 6 Punkti'yan'ı Samşuidobo Gegma. Hulaşim Mşuidobiyan'ı Mosaqleobiz Amu Xotsvazem Zhelobnen Gairos Uşişroebi Sabço Sagangebos Xodomaze. Arsebobs imis mtkicebuleba rom hulashi mzime artilleriis gamoqeneba moxda mimdebare territoriaze tankebis koalitski sheimchneba qola fakti miutitebs rom am masobrivi khotsis ukan khelisupleba dgas Gairos damkvirveblema sakutari tvalit nakhis hulashi mokluli 108 adamianis xedari romolta shoris 59 baushvia aseti danashaulebit bashar al-asadis rejimi kveqanas sashinelebisa da khaosisken miakanebs rats mteli regionis stabilurobas sapthes uqnis Siri, საკითხი იყო მოსკოვში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ბრიტანელ კოლეგასთან შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა. უილიამ ჰეიგისგან განსხვავებით სერგეი ლავროვი სირიაში სამხედრო ძალადობაზე ნაწილობრივ პასუხისმგებლობას სირიელ ამბოხებულებსაც აკისრებს. ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს სირიის ხელისუფლების სათავეში ვინ არის ან ქვეყანაში რა რეჟიმია. პირველ რიგში მთავარია შეწყდეს ნებისმიერი ძალადობა და მშვიდობიანი მოქალაქეების მკვლელობა. ასევე მნიშვნელოვანია პოლიტიკური დიალოგის მხარდაჭერა, რომლის ფარგლებშიც სირიელები თავიანთი ქვეყნის ბედს თავადვე გადაწყვეტენ. დანაშაულის ჩადენა და შემდეგ სხვებისთვის გადაბრალება ასადის რეჟიმისთვის დამახასიათებელია. ამიტომაც ყოველთვის ყურადღებით უნდა ვიყოთ, რადგან რთულია ცალკეულ ინციდენტში იმის გარკვევა, თუ რა მოხდა. საერთაშორისო საზოგადოების მშვიდობისკენ მოწოდების მიუხედავად სირიაში ორმხრივი შეიარაღებული ბრძოლა ამ დრომდე არ წყდება. გაეროს მონაცემებით 2011 წლის მარტში ქვეყანაში დაწყებულ სამოქალაქო დაპირისპირებას დღემდე 10000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. Მაურიანი დაკითხვა მერდოკის საქმეზე ლევენსონის საგამოძიებო საბჭოს ხდომაზე დაბარებული დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის მძიმე შეკითხვებისთვის პასუხის გაცემა მოუწია. კომისია დაინტერესდა ბლერისა და მერდოკის ურთიერთობით, მათ შორის ნათელ მირონობის კავშირით. ხდომაზე მოულოდნელად შეჭრილმა პირმა კი ტონი ბლერს ერაყის ომი გაუხსენა და კრიმინალი უწოდა. ლევენსონის ეთიკის საბჭოს ხდომა სკანდალით დაიწყო. დიდი ბრიტანეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრის ტონი ბლერის დაკითხვის დროს დარბაში კინორეჟისორი დევიდ ვაკელინი შეიჭრა და ბლერს მძიმე ბრალდება წაუხდენა. ეს ადამიანი ომის დამნაშავეა და უნდა დაიჭიროთ. ერაყის დაპყრობიდან სამთვეში მორგანმა მას ფული გადაუხადა. ამ ადამიანმა ერაყის ბანკი ხელში ჩაიგდო. მორგანი მას ყოველწლიურად 6 მილიონ დოლარს უხდის. რეჟისორის ხდომათა დარბაშივე დააპატიმრეს. ლევენსონის ლორდმა კი ინციდენტის გამო ბლერს ბოდიში მოუხადა. ამ ადამიანმა როგორ მოახერხა აქ შემოსვლა? დაცვა დერეფანში უნდა ყოფილიყო. ამ ინციდენტთან დაკავშირებით დაუყოვნებლივ დავიწყებ გამოძიებას. ერაყის ომთან დაკავშირებით გადაღებულ დოკუმენტურ ფილმში ვაკელილმა ბრიტანეთის მთავრობა არაბული ნავთობის უკანონო მოპოვებაში დაადანაშაულა. ბრალდებას ტონი ბლერმა დარბაშივე უპასუხა. რასაც ეს ადამიანი ამბობს ერაყის ომსა და მორგანთან დაკავშირებით, აბსოლუტური სიცრუეა. არასდროს მქონია დისკუსია ამ თემაზე მორგანთან. მას არანაირი კავშირი არ აქვს ერაყის ომთან. ინციდენტის ამოწურვის შემდეგ პროცესი განახლდა. კომისია დაინტერესდა, თუ რატომ არ შეეცადა მედიასთან დაკავშირებით რეფორმების გატარებას ტონი ბლერი. კონფრონტაციაზე რომ არ წავსულიყავი, სტრატეგიული გადაწყვეტილება მივიღე. ასეთ ნაბიჯზე არ წავედი არა იმიტომ, რომ პრესის მეშინოდა, არამედ იმის გამო, რომ ამ ნაბიჯს შეიძლება მთავრობის პრიორიტეტებიდან ყურადღების სხვა თემაზე გადატანა მოყოლოდა. ბლერმა დაადასტურა, რომ ის მერდოკის ერთ-ერთი შვილის ნათლია. თუმცა მისივე განმარტებით, პრემიერ-მინისტრის თანამდებობის დატოვების შემდეგ მედია მაგნატთან ურთიერთობა შეეცვალა. ბლერი 2007 წელს გადადგა. მერდოკთან დაკავშირებით კი სკანდალი ერთი წლის წინ დაიწყო.